იმ შემთხვევაში თუ ზამთარში თეგეტა მოტორსში უკვე გამოცვალეთ სანთრის საბურავები და გვინდა უსაფრთხოდ ვიმგზავროთ, უნდა მიყვეთ შემდეგ ინსტრუქციას. მკერავს უნდა შევუკვეთოთ 30 ცალი ბალიში. Unda შევიძინოთ 20 მეტრიანი თოკი და შევფუთოთ ჩვენი საკუთარი ავტომობილი. Ისე რომ თუ ზამთარში ზაფხულის საბურავებით მოსიარულე მანქანა დაგვეჯახა. Თავიმ შვიდა და უსაფრთხოდ ვიგრძნოთ. Ანუ უბრალოდ უთხარით ყველას, რომ თეგეტაში შეცვალონ ზაფხულის საბურავები ზამთრის საბურავებით. 14 დეკემბრიდან და დაიბრუნეთ 50%-მდე გარანტირებული თანხა.